Hei, მოგესალმებით, ჩემოცი ფულო მეგობრებო, თქვენთან ერთად არის ისევ მაიკი და რა თქმა უნდა არქილობოქ სვეიპსი და დღეს გვექნება მორიგი ვეიპ მიმოხილვა. გაგიკვირდებათ და აქ სხვა რაღაცებს ერთად ვერ ნახავთ ვეიპინგზე იქნება ყველაფერი. ისევ ჩვენი ვეიპისგან მარტიქს რატოვეზე ხი არ ვიცი, მატრიქს 80 ეს ბოდიში მე ვქენი, მე დავმართე. მოკლედ Matrix-ი არის საკმაოდ დიდი ზომის პოდი. Ამ შემთხვევაში გვაქვს ესეთი, აქაც ხედავთ ფერის პალიტრას, არის შავი კარბონისფერი, ნუ შავი კარბონი აქვს გადაკრული, შავი კარბონისფერი, ახალი ფერი გამომიგონა. მოკლედ, თვითონ სიტყვა გვეუბნება, რომ Matrix 80 არის 80 ვატიანი high-tech pod სისტემა, რომელსაც აქვს ესე ვთქვათ კარტრიჯი, რა თქმა უნდა, რომელშიც ჩაყენებულია 0.16 ომიანი შიდა კოილი კარტრიჯში. Recomandirebuls gvachvenebs ro 45-dan 55 wattamde avaortklot mshvenieria da meore moqveba 0.3 omiani mesh coili romelis rekomendatsiats aris 30-dan 35 wattamde aris es vtkvat es moqveba ratkmaunda micro usb kabeli user manual da ase shemdeg kholo ese vtkvat zravi rat cheekheba shida elementi samtsukharo dampots ara aqs da ese vtkvat 18650 batareaze mushaobs ertze anu sonebi shokoladkebi ravi ras sezaxti lg's elementebi vitis 5ebi vitis 6ebi savrovdot qolaperi tsava am potshi skirdeba erti elementi meti ru agar vibazro da visaubro aket gadavedit review kamze da vnakhot tu rabijie chveni matrix 80 a veibiska tsavetit Matrix 80, როგორც გახსოვთ, პოდის მიმოხილვა სავორის შეფოთვა აბსოლუტურად იდენტურია, ნუ მარტივი ესე ვთქვათ, პლასტიკი არა, ნუ მუყაო და სტანდარტული ვეიპის დამახასიათებელი ფერები, მარტივი, არანაირი ისეთი რო თვალი მოგჭას და რაღაც, მოკლედ ამ ხრივ არა აქვთ გართულება ჩვენ ვეიპს. რა ხდება აქ, რა თქმა უნდა, user manual-ი ვარატი ქარდი და თვითონ მოდი, რომელიც რატომღაც უფრო პატარა მეგონა. ოჰ, кай განიერია. აი ესე გამოიყურება, მეგობრებო. შავი კარბონის. კარბონი, აი გვაქვს რა თქმა უნდა, აი ესეთი ზედა თავი, პოდი თავი, კარტრიჯი მთლიანი, აი ვიცი, აქ არის brain salt coil-ი და ერთი coil-ი უნდა მოყვეს კიდე შიგნით, როგორც ვიცი. რა თქმა უნდა, ჩვენი ჯიგარი და სადარი ყუთი, რადგან ზუსტად არ ვიცი რა ქ რა ხდება. ხო, მოკლედ 122 გრამი ყოფილა ჩვენი აპარატი. 5-დან 80 ვატამდე ადის ეს პოდი, რა თქმა უნდა. აქვს ორი კოილი მოყვება, ერთი არის 0.16 წინაღობაზე, რომელიც უკვე ჩაყენებულია აი აქ. ესე ვთქვათ, mesh coil-ი და მეორე მოყვება 30-დან 35 ვატამდე ასაორთქლებლად, რომელიც სავარაუდოდ აი ამ ყუთში უნდა იყოს ჩემი გათვლებით. როგორც სავორს ქონდა, ისეთივე შეფუთვა. ცალკე აქვს ესეთი რაღაც აქ მუყაო, სადაც არის კი კოილი, რა თქმა უნდა, და დამატებითი რეზინები, ასევე დამატებითი თუ არ ვწდები დასახური კარტრიჯისთვის, რაც დიდი პლუსია ჩემთვის, აი ეს, და რა თქმა უნდა ვეიპის დამახასიათებელი სტაფილოსფერი USB კაბელი, რომელიც არის სტანდარტული USB კაბელი, არ არის Type-C სამწუხაროდ. კარგი, მოდი გადავიდეთ, რა თქმა უნდა, ისევ თვითონ უშუალოდ აპარატს დაუბრუნდეთ. მოხსნი თავს, აქ გვაქვს ესეთი დამცველი პარკი პოდებზე, რადგან არ გააქტიურდეს მაინც. აი დამცველ პარკს მოხსნი და გამოვიღებ ამ კოილს, რადგან გაჩვენოთ თუ როგორ გამოიყურება ამის კოილი. საკმაოდ დიდი mesh კოილია, წინაღობაზეა ეს კოილი. და რეკომენდირებულია 45-დან 55 ვატამდე აორთქლებაზე სითხის. ვასხავ აი მას, აი სითხეს არ ვიცი, მიმოხილვა შეიძლება უკვე დაიდო, ან შეიძლება სამომავლოდ დაიდოს, ეს არის დეუბერი ჰაიდრიპისგან. სამ ნიკოტინიანი, რომელიც მეჩხუბა. ну, карги суни აქვს. არ ვიცი, ანუ მეგობრებო, ვიდეოები ზოგჯერ წერ წინასწარ და არ ვიცი რა როდის დაიდება, შეიძლება ამ სიტყვის მიმოხილვა. უკვე ნანახი გაქვს, შეიძლება სამომავლოდ ნახოთ ზუსტად, არ ვიცი. სტანდარტული პროცედურა, ვისაც ვიდეოები ნანახი გაქვთ, calls დავასხავ თითო წვეთ სიტყვის ამ შემწოებიდან და შესაძაეროებიდან, თუ რავი რაც ქვია, და რა თქმა უნდა, შიგნითაც აი ესე ერთ წვეთს. იმენა შიგნით არა, აი კრუგზე რა. ბამბა სადაც არის თითო წვეთი
დაეხმარება, რომ მალე გაიჭრინთოს. Ხო, მოდით რაღაც დიდი ჩანს და მოდით თითოს გარედან დაუმატებისევ. Tito cuet, ragaț ucnauri bamba care da, n-ar vici, titkos nahuretebi, ak stu ragaț kausi, ar vici. Ratkama unde, ceva brune pčem coils ukan. Koni amșut hoši araux nișteluba. Ki ara naim nișteluba araux, ertna ira čadi se se odkvat. Taho, ai coax kwerze, ai se tișau iragaț, ai ak. Și gâxt nisăsăt, mi-au adus adept citres, iar portesi. Tu ar trebui 1 mililitri de citris de vodă am avut. Ara, 1 chiar a 8 copila. Mesele nu mi-au adus 8 mililitri de vodă am avut citris. Chat cum ați sumat eu este răgaz nani magnetis nari mecanismii a creat cum a unda. Erti 1 sami 8 chuti. Erti 1 sami 8 chuti. Ati ori sami tchuti. Tko aux, sakam aud martiu funkcionali, plus tam minus hilak ze ertroula tats olisa, se se utkat modi shuashi moval. Se utkat unlock, unlocki guax. Power modi se uigos unlocki, minus da plus, irat kma unda. Power hilak i da zeda plus hilak is, se utkat ertroula tats olisa, este head-up tur ralamazi ecranii aux, itzuleba joini perebi ecranze, ta RTORI sam gilagze, dați olit virceu te se utcuat, powers, sisigwin, datu visi, am șept hoași. Amatigan marte barodavit scoanu, realurad arsaci in web, subral, da oțobi powerze, gamot stil web, perebi schetsodine batrațari, da, da gehmare bat, tukcir de batek, servise vitrat kmaunda. Tia este da, uite, oi, oi, da, tot uite, oi, cedrat, cum da, tau, el, de bine, copre, vorat, când gada, uite, review, cam se, da, mimo, vihilot, ca usin, jod, tau, are, ket, hoas, ca usin, pasuhi, tu, rogor, iort, kleba, rat, cum da, tau, uite. Matrix, o, cum, ci, romelic, tau, vis, place, mi, iot, cu aro, standardul, modis, oni, sari, ai, ert element ian, ur element ian, on am deța, dis, rat, om, va, cese, tic, nu, bam, ce, ba, hel, și me, e, sarari, siste, oi, sirus, ori, titit, atri, alot, nu, da, bice, ori, titit, mara, sac, ma, odum, zime, zona, ax, drip tipi rats mem gonis egan wer gachvenet tvorctebi standarduli zoma ari 510 rasats kia 500 di zustat taws wer davdeb ai set gamoiqureba aks dakruli parkebi romlebsats chevesebi rom oxsna ert khares mains meore mkhare zalyan deba ai seti karbonis materialia ai gak chrilebi sahaero dai șoridan gama i coreba ai ese auz moxnili ai eseti jigari ara ai ekrani gama i coreba ai ese sakmaud peradi nateli da kargi ekrani ak anu martla veri piker pro podia tumca podia podis ketia 55 watze 0 tel modi avidet 50 watze 0 tel 16 ani coili preinstaldi ik manual de pirikit ecele, mara pirikit ari rogur chans, nu ar vici. Magram ca avedit, 50 wati, sami ani standardul nicotini mischie, radgan 80 wati ani sakma zlauri modia, mea ma si zedmeti nicotini arm cirdeba asa cirobs organismi. Odi, ho, ortkli sa odinama scheda o tovod. Wow. Ხარო გითხრათ, პირველად წინჯავთ გო არა, ანალოგიურად გავაკეთე. ერთი კვირა ხმარობდი და შემდეგ უწერავ ვიდეოს, რომ გითხრათ რეაქციები. იგივეა, არ შემცულია, რაც პირველ დღეს იყო, ის არის ახლაც. ძალიან ძალიან კარგად ხსნის გემოს. აი საერთოდ არ მიტოვებს იმ შთაბეჭდილებას, რომ ესე თქვა World Club რაღაც პოდ, რეალურად არის პოდის ზომის მოდი, არ ვიცი, აი დიდია რა რეალურად, აი რა შედარება Drag Max-თან. Dragi, dacă am dat Didia, mara Didia, da? Coi se ti Gianni Podiari. Exiani nicotini, albat, caimț evos, argahan steag, ma opile psa, ma și radgan. Elementit sladia, kiwis pe capeli, cu emoda na iac. Salti alba, trauiți, trametiani, ozdatiani, elam de ikne, elam ce evelistui, sa arubiți, ama și tu inme.
ცხრიან ან 12 იან ნიკოტინ შაასხავს, აი ეს ყოფილი მწევლი რა. სამიანი მისხია, ოდნავ გაგიკვირდება, პოდია. სამიანი სტანდარტული ნიკოტინი მისხია, ოდნავ გძნობ კიდეც ნაფას და ორ თკლიც აი კაი რაოდენობით დგება რა. თქვენ თუ ეძებთ ისეთ პოც რო არავინ არ შეაწუხოთ და პატარა ორ თკლი კონდეს, ეს არ იყიდოთ. Tu ești de dragă, hibrid device, da, moșnic indat, este cu tuisaris. Mocle, tahce rășie, mă gopripo, pasi, n-am dulă dar uici, tumca aram gonie, este tot mai dolari, gândesc, da, gândesc, acum am zlauri device, ia, tumca pasi ar uici, tahce rășie, acum am da, ikneba, șegiliat, kada Google, ce-mi deg, muzeu, nu, sau, poate să pasi, da, tu sururi, ikneba, gamma, icerot. Sakartvelos și Samsuharot, Arvici, Samsuharot, Gera, Tartu Neudivar, Sakartvelos și Arcet Magazie, Sara, Kratkan, A, Vapes, Arcau, Sesefkat. Sarmul Adgenli, Sakartvelos și Arcet Magazie și Arike de Bamati Production, Sakartvelos și Tu, Sadmei, Povit, Sagi, Vigat, Sam Chamuitan, da, Ubrault, Edis. Da, mitom, Jobiaro, Albat, Tu, mai sta, mai sta, apriu, Tamiskidua, Sadgeta, Standard tot, Quentiton Gamuit, Zero, Quedlazek, Argi, Variantic, Nebacem, Yadritek. Am întâmplat să-i spun lui Sihau, ce-i în ghirt, mă ne ce-i hotăbit, ce-i de gândit. Peace!